მოგესალმებით გოგოებო, ბიჭებო, კაცებო, ქალებო, პაპა-ბებიებო. კაროჩე, წინა ვიდეო გავაგზავნე იქიდან საიდანაც უნდა გამეგზავნებინა, უბრალოდ კიდე რაღაცა ვერ გავერკვიე რა მიკროფონებში რაღაცეებში და კიდე არ იწერდა რა ხმას რა ვაფშე რა, არაფერი არ იფიქროთ, უბრალოდ ხმას არ იწერდა და ფაქტიურად ანუ სამი ნაწილი ვერ დავდე რა, მაგრამ არა უშავს რა. ეხლა ჩვეულებრივ ვაგზავნებთ, იმ დღეს ავაგრავე დაიმოდები, აქ სულ ყველაფერი დაიმოდი მაქვს და 22 ცალი კიდე მაქვს რა. დღეს რა ვიცი რა უნდა გავაკეთოთ, არ ვიცი უკვე. ანუ უკვე რა გასაკეთებლის მეტი რა არის, მაგრამ ეს ავიღოთ. რა ვიცი რა, შეიძლება ცხოველების მოყვანა პახოდო. მერე კიდე ესენი გვინდა, ხიდი უნდა გავაკეთოთ. გადასასვლელი ეგ უეჭველი. და ხიდი გავაკეთოთ ნახევარ ბლოკებით ოღონდ რა, რომ ეს დიდი ბლოკები ბევრი არ დაგვიხარჯოს. 64 არ გვეყოფა. აი ესე რა, დაახლოებით რაღაცა ეს. ხო და აბა ის საჭმელიც მაქვს აგებული მაქვს. აი იქით მაქვს დათესილი აი ესენი რა. ესენი ავიღოთ. ესენი ხო დაგვჭირდება, ბევრი დაგვჭირდება ესენი. ხო და აქვე გამოვუყვეთ. კიდე მქონა იქ ჩესტებში და ამასაც დავთესავ რა. ძირს ხო არ ყრია, სადმე წყალში ხო არ გადავარდა და კი გადავარდა. დავაი. აქ, აქ. რამდენია? აი 45 ცალი. აუ, აქვე ვთესავ. არა უშავს. მე ეს რო ბოლომდე გაიზარდოს, მე მგონი უნდა გვიყოს უკვე, ხო? ანუ გვიყოს რა ჯერ მაინც ძროხები არის მოსაყვანი. უნდა გავამრავლოთ, გავზარდოთ, გავატყაოთ. და ესე რა, ნელ-ნელა, ეტაპ-ეტაპ. всё, ხიდი საიდან გავაკეთოთ? ხიდი გავაკეთოთ აი აქედან რა. ხიდს როგორ ფიქრობ ეხლა უყურეთ? 1 1 2 3 4, ორი ცალი აქ იქნება და დავაი. თან ავამაღლებთ ჯერ ესე. აჰა. ეხა აქ რო დავდო მე ალბათ სულიც გვინდა, იმიტომ რომ დაგვჭირდება რა ერთი სიტყვით. ცული. ცული, ხო. ამას გავაკეთებ იქედან, მერე გადმოვიყვანთ, იქე ვიპოვოთ ქათამი და ძროხა. ძროხა არ შემხვედრია სხვათა შორის და აქაც იქნებ გაჩნდეს სადმე აქვე ახლო მახლო. სოფელში კი არის იქეთ. მაგრამ ეხა იქედან ხო არ წამოვიყვან. აჰა. მერე. ამას რა აქვს, აბა ვნახოთ. აუ, ამას საინტერესო არაფერი რა. მე მგონი არაფერი, ხო? ო, რა ვიცი. არაფერი არ გვინდა რა, ერთ სიტყვით ამისგან. არა, არც გვაქვს რესურსი რომ გავცვალოთ და რაღაცა, მაგრამ ახლა ჩვენ გვინდოდა ღობე. ღობეს სჭირდება ჯოხები. ჯოხუნიები. აა და ღობე მქონდა და კიდე ჯოხები მინდა, აჰა. ახლა დავიწყოთ ესე. აჰა, ესე ესენი უნდა გვიყოს რა ყველა ვარიანტში. ეს რაოდენობა რა, ანუ. ეგ არის. ღობე მზად არის. აქ ღობე, რა, ხო ღობე და ხიდი რა. ხიდი არის მზად პირველ რიგში, ღობე არ გვაინტერესებს. როგორ არ გვაინტერესებს, მაგრამ დაიკიდეთ. ეხლა ესენი აღარ გვინდა. ჩვენ გვინდა რა? ესეც არ გვინდა, არც ეს, ისე ძაღლიც მოსაყვანი არის. დაგვჭირდება. ეს გვინდა და ეს ქათამი და ის და ღობე კიდე დაგვჭირდება მაინც სად არის? რო თუ ცხოველები ვიპოვეთ და გადმოვიყვანეთ, ხო? მერე უკვე რო ჩაუკეტოთ შესასვლელი, გასასვლელი. აჰა, ესე ჯობობს რა ყველა ვარიანტში, უფრო მარტივად განმოვდივართ. ჩვენ გვინდა პირველ რიგში იქეთ რა არის? ოპა, ძროხა გაიჩნდა ერთი ცალი. მეორე ძროხაც გვინდა პროსტა. მეორე ძროხა. აუ, ძალიან შორს არის. ეხლა დაგვაღალდება თან პახოდო და. საწოლი ავიღოთ რა, საწოლი ავიღოთ კი არა და დავიძინოთ. აა მადლობა, მადლობა. აუ, აქ რა მინდა? დავაი, ფერმა გავაკეთოთ და რა ვიცი რამეს თუ კიდევ მოიფიქრებთ, კიდე რამე გავაკეთოთ რა. ფერმა საჭირო არის, უეჭველი უნდა გავაკეთოთ და ის ძროხები კიდე ძალიან შორს არიან და აუ, მაგათ ჩვენ როდის მოვიყვანთ. იქნებ ერთი ახლოს არის. მეორე ახლო მახლო არ ჩანს, არ ჩანს. და უნდა მოვიყო, აი აქედან, ვაიმე ჩემი ქათამიც აქვე არის. და ქათამი და ძროხა ერთდროულად. რო დამება ისე ხო შეიძლებოდა რომ წამომიყვანო. აუ რა ბატი ვარ. ვნახოთ ამაზე ვცადოთ. ოპ. როგორ არ შეიძლება ეხლა შენ ჯერ არ გჭირდები, იმიტომ რომ შენ ერთი ხარ და ქათამი პახოდო გზაზე უნდა ვიპოვოთ. წეგან აქ იყვნენ, მაგრამ არ ვიცი, აგე არიან კი და მე მგონი ზუსტად ორი ცალი არის. არა, ბევრი არის. ოხრად არის უფრო სწორად. ეს ერთი მეთქი არ შეიძლებოდა და ეს ორი. აბა თუ მოგვდებენ. კი კაცო. გადაო ჩემი. პროფი. ეს ერთი ძროხა. ოპ, ეს ერთი ძროხა უკვე რამდენიც ხო ვერ იმყავს. იმენა. всё. აუ, უყურე, მოვარბევინე იმენა კი არ მომყვებიან. აჰა. გადასარევი. ოპ, ხო არ ჩამიწყდა. ერთი ქათამი მოკლია? თუ ორნი არიან ერთად ვერ გიგულებ. აუ ერთი ქათამი მაკლია რა. აუ და თოკიც, აუ კაროჩე რა. აუ ნეტა რატო მაკლია ერთი ცალი ქათამი? რავი, ფრენა ხო არ ისწავლა. აუ. ვერ ამოდიხართ? რას ქვია? აუ ქათამი კიდე მოსაყვანი მყავს და როგორ მიზარება. მოდით, მოდით. აჰა. აუ, ეხლა ძროხა დამაკლდა. აუ, ესე თითო უნდა ვატარო? არა უშავს. აი ამას დავიჭერ და ძროხა გამომყვება. თუ არ მომყვება მაინც. მოდი, მოდი, მოდი. აჰა და ქათამიც. მოდი ჯიგო, მოდი. აჰა, всё. თითო გო მყავს. აი ახლა თითო ძროხა და თითო ქათამი კიდე. და აქ ხო ძროხა ხო ამეშვა. ხო აქვე იქნება იმედია და იმედია ხო არ მომიწევს იქეთ სირბილი კი აქვე არის და ნუ ეს იყოს ჯერჯერობით აქ. ქათამი უნდა ვიპოვო. Всё. ახლა აქ ასასვლელებს გავაკეთებ, თვითონ ჩესტს დავდებ, რომ დაკვრის დროს ტყავი და ზედმეტი რაღაცები მან ჩავყარო ხოლმე, ჩესტები არ მაქვს? არა? როგორ არა? და კიდე მინდოდა მარტყლი. მარტყლი. აი მარტყლი. Всё. დავაი, დავაი. აჰა. ესე იგი, მოდი ერთი, ორი ჩესტი აქ. ორი ჩესტი აქ. აჰა. ესე გავაკეთეთ, ეს ხო იხსნება, კი. ეს ესე, ესე. რა შვები? ბღარო. აა, ფერმა არის. კიდე რა შეიძლება რომ მე ხა სახლის გადიდებას ჯერ არ დავიწყებ, ამას მერე მივხედავ რა. ესენიც არის. აქ მერე კიდე შეიძლება ტერიტორიის მოსუფთავება. ესე გოხდათ ლამაზად გასწორება. ხიდის ამაღლება, ნუ ეს ჩვენი პირველი ხიდი არის და. კიდე რა შეიძლება რომ გავაკეთოთ დღეს? რა შეიძლება გითხრათ? არაფერი, რა ვიცი. არაფერი, არაფერი, არაფერი. კვერცხი გვაქვს. აი, კვერცხისთვის იქნება ეს დიდი ალბათობით რა. ყველას რო დავხოცო, მერე კვერცხით გავამრავლებ. ფერმა ესე რა, მაქსიმალურად გავწეროთ. ფერმა გაკეთებული არის. კიდე რამე თუ დაგვჭირდება, მერე კიდე ფერმა გვინდა, გვაქვს. სახლი გვინდა, გვაქვს. მოსავალი გვექნება. გვექნება კი არა და გვაქვს. ესეც გვაქვს. ხიდიც გვაქვს. აქ მერე პორტალს გავაკეთებ, მერე რა მომდევნო ეპიზოდში პორტალს გავაკეთებ უკვე და გადავალთ რა, ჯოჯოხეთში გადავალთ და ვივაჭრებთ, ოქროს ავაგროვებთ. ხო რა, ეგრე ვქნათ რა, ეგ მომდევნო ეპიზოდში. ხო და გამოიწერეთ არხი რა, დაალაიქეთ. აი ეხლავე უკვე გვიანი არის დალაიქება, ვიდრე თავიდანვე უნდა დაგელაიქებინათ. და ვინც არ დაალაიქეთ კიდე ეხლა დაალაიქებთ, ხო? მადლობა. შენ? შენც აი ეხლა რო გეზარება დალაიქება, შენც დაალაიქე. კაი ბიჭი ხარ. ახ, ჩემი. ხო და კარგად იყავით, აბა შემოგევროთ ჩემი თავი.